ჩვენ ბევრჯერ მოგვისმენია ბოლო დროს საუბრები იმის შესახებ, რომ იცი რა, ის 9 აპრილი რომ არა რასაჭირო იყო, საბჭოთა კავშირი სადაც ინგრეოდა და ასე შემდეგ. საბჭოთა კავშირი დაინგრა 9 აპრილით. კიევში მამა ბუშმა თქვა, რომ საბჭოთა კავშირი უნდა დარჩეს. ამაზე ბევრი განაცხადა. ზვიადმა საჯარო განცხადება გააკეთა და ივანეს მეორე უპასუხა. დედამიწის მეექვსედის ერთი კაცი მართავს, რომელიც ჩვენ გვიჯერებსო და სად გძლიოთ 15-ეს. ცხადი გახდა, რომ ჩვენ და ბალტელები მე რომ მოსკოვში არ მომაწერ. ვერ დაგვაკავებ. ვერ გავ არ გავჩერდებ. სწორედ მაგის გამო ამერიკის პრეზიდენტმა თქვა, რომ გამსახურდია დინების წინააღმდეგ მედის. ხო, და ვინ მედიოდა გამოჩნდა, ხო? არა, მოდი მარტივად ვთქვა. საბჭოთა კავშირი დაიშალა, ესე იგი ზვიადი ყოფილა მართალი და არა ბუში. საბოლოოდ მაინც მოგვიწია და ესეთ შესვლა და ქემაინც არ დაგვენგრია ქვეყანაო. აი რაღაც ამ ლოგიკას ავითარებ და მე როგორც დიახ, ასეთი ლოგიკა არა, მარტო ყობახიძე ძალიან ბევრსა ზობივაწოს. შეიძლება ეს მითხარიო, ესეთ ეს მეუნებია თუ შეხვალო, თუ ეხლა რო ჩვენ წინაამდე გომობენო აქ რუსთაველზე, იმაც მოსპობენო ოპოზიციას. რა სიტყვიო და როგორ დასრულდება პუტინისტვის ეს სულდა ძალიან საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების პოზიციას როგორ აფასებთ ამ ომთან და უკრაინასთან დაკავშირებით? პაპუაშვილს გამოუგზავნეს მოწვევა. თქვენ ყოფილი პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ხართ. თქვენ რო დღეს ყოფილი ყავით პარლამენტის თავმჯდომარე წახვიდოდი? მოგესალმებით. მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტ-ქალაქი. დღეს როდესაც ეს გადაცემა იწერება 9 აპრილია. დიდი ტრაგედიის დღე და ასევე დიდი გამარჯვების დღე. ამ დღეს 99-ში აქ სისხლი დაიღვარა, ხოლო 91-ში აი ამ შენობაში ჩვენ დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევიდან 31 წელი გავიდა, რუსეთი მაინც თავს არგვანებებს და ცდილობს იმპერიის თავიდან შეკოწიწებას. ამ 30 წლის განმავლობაში ის ჩვენ რამდენჯერმე გვეომა, დღეს კი ეომება უკრაინას. რა მოიტანა 9 აპრილმა და რა უნდა გავითვალისწინოთ წარსული გამოცდილებიდან? ამ და სხვა თემებზე ვესაუბრებით ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების წევრს, მაშინდელი უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეს აკაკი ასათიანს. მოგესალმებით აკაკი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს როც შაბათია, როცა ამ გადაცემას წერ 9 აპრილია და ბუნებრივია მიმდინარე თემებთან ერთად მთავარი თემა იქნება სწორედ 9 აპრილი. 9 აპრილით დავიწყოთ და იმ დღეს გახსენებით, თქვენ საკ იყავით მაშინ ბუნებრივია და ამ დღის მნიშვნელობაზე კიდევ ერთხელ ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ბევრჯერ მოგვისმენია ბოლო დროს საუბრები იმის შესახებ, რომ იცი რა, ის 9 აპრილი რომ არა რასაჭირო იყო, საბჭოთა კავშირი სადაც ინგრეოდა და ასე შემდეგ. საბჭოთა კავშირი დაინგრა 9 აპრილით. და ეგ დაგლაპარაკი დაახოვით იგივეა დიდგორის ომის მონაწილესთან, თუნდაც მარტყოფის რო ვკითხო, რა გინდოდა იქაო რა და რატო შეებრძოლოთ. იგივეა ზუსტად. ამას ლაპარაკობენ ან ლაჩრები, ან დეგენერატები, ან დავალებით რა. აი სხვა სიტყვებს ვერ ვიხმარ, იმიტომ რომ როგორ არის, ცი თავისუფლება არის თავარი პირობა ადამიანის და ხალხის არსებობის, ხო მართალია? ისო შენ ამას ესრაფი ბუნებრივია და ისო სხვა გიშლის და იერაღით გიპირისპირდება დამპყრობელი. ნუ ხა ეს იმის მხრიდან არის ბუნებრივი, თუმცა არც ისე კაცმარო თქოს ნორმალურ ცივილიზებულ პირობებში, თუმცა მოდი ვაღიაროთ არც ინგლისელებს და ფრანგებს დაუწმიათ თავიდან ჯუდობიანად მეორე გაუშვეს ეს კოლონიები ალჟირში. ხანგრძლივი ომი იყო და საკმაოდ სასტიკი. კი ბატონო. ამიტომ ეგ ლაპარაკები ვიმეორებ რა, ან ავალებს ვიღაცა, ან და ნაღძობი აქვს ტვინი და ან და ლაჩარია და თავის თავსაც ვერ დაიცავს რა, მე რო იყოს თავის ერსკი არ. აუცილებელი პირობაა თავისუფლება. ის ხალხი ვინც აქ იყო, ჩემი ჩათვლით, იყო თავისუფლების ჯარისკაცები რა, გაწეულები კი არ ვიყავით სად. თავისი ნებით იყო 10-15 15000-მდე კაცი რა. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა დღისით, წინა დღეს და იმ დღისითაც უკვე ჯარშა ტრანსპორტიერები დადიოდნენ ქალაქში და აქ ჩამოყენებული იყო ჯარი. ხო, მაგრამ ნუ მომისვენი ასეთი მოსაზრებას, რომ აი პატრიარქისთვის უნდა დაეჯერები და დაშლილიყვნენ. იცი რა, აი დაშლა არ თქვამს პატრიარქს, პატრიარქმა თქვა, რომ ქაშაში გადავიდეთ. აი ამაში არის, რა თქმა უნდა, ამას გავეთახმებ, მაგრამ ისეთი განწყობა იყო, მე სხვა შორის გადავულაპარაკე ჩემ მეგობარს. წესით მორწმუნე ხალხი ვართ, უნდა დავემორჩილოთ მეთქი, მაგრამ განწყობა ისეთი იყო, რომ რაღაც აი
რაღაცა გადამწყვეტ მომენტს რო ადგები, უკვე აღარაფერი ეთქობა აღარ არის. მე სიმართლე გითხრა, მაშინ მივხვდი აი ჩვენი წინაპრები რო იბრძოდნენ ხოლმე, ხო? და როგორც წესი ნაკლები იყვნენ, რა მოძრაობდათ მათ. ხო, აი განწირულ ბრძოლებში გადიოდნენ. იგივე წამისი პრაქტიკულად განწირული ბრძოლა იყო. ну марав და მე რომ ვკითხო გიორგის აკაკის არ დაუჯერე სწორე მოვიგებდით მაგრამ ეხლა ეგ სხვა თემაა და აი მივხვდი რომ რაღაცა ზეაღმატებული მომენტი დგება ხოლმე შენ როცა იცი რომ რომც დაიღუპო ამას აზრი აქვს ამ მე ვერ ვიტან ყვილად აი როცა ემართებათ ადამიანებს რამე და ეს იყო შეგნებული არჩევანი ყველა მიცოდა ის რამე მოულოდნელი კი არის ქალაქს დადიოდნენ ტანკები ჯარი იქიდან და ხედავდით კონცენტრაციას ჯარის და ნუ ხო სიმართლე გითხრა ქალებს ზურაბ ჭავჭავაძე მითხრა მახსოვს მე აქეთ ვიდექი ეს ფანგი მებარა რომ შენო უფრო შვიდი და თავშეკავებული კაცი ხარო და მოგეთ ხოცავენო როგორც ეთყობაო თამრიკო ჩხეიძე საწყალი პირო და ხო და იქნებო ქალები და არც უნდა გავიდნენ ესე ქალები როგორი მოვენა ხო ვისთანაც მივიდოდი და ვეტყოდი რომ დღეს არაფერი ხდება მეთქი მაშინ მით უმეტეს ვიქნებითო მე რო ვიფიქრე შევას და შეიძლება ესეთი ამბავი და როგორი თუ ამბავი მოხდება როგორ წავალთო და ჩავიქნე პრინციპში დაღუპულებიც ხო უმეტესობა ქალია ქალებს ის აქვთ გაზმა იმოქმედა ყველაზე მეტად და ნუ რამდენიმე ბარეხელბარებით არის დაღუპული ხო თორე ისეთი დაგადუგი იყო აი ჩემს ფლანგზე აქეთ აქიხენ მორაგბეები და კარატისტები. ახალი შემოსული იყო კარატე და რეგბიც ისეთი იყო, ხო? ახლა ნუ ჯანზე იყო ყველანი. აქ ამბავი იყო 120 კაცი, ჯარისკაცი იყო მძიმედ დაშავებული ამის მერე. ჭრილობებით არაო. დაი აგოთ ართმევდნენ ჩვენები, ბევრს ხდიდნენ ჟილეტებს, ჩაჩქნებს, ხელკეთებს ართმევდნენ ხელბარებს. მე და ჩემი მეგობარი აქ ის იყო ისეთ ლავგარდანი ყავილებს ის მოგვიჯეთ ის ცემენტის ის იყო არ მოგვაგვიჯინ არ ვიცი ის ვესრულოთ ჯარის კაცებს მაგარი ამბავი სიმართლე და თქვენ თქვით რომ 9 აპრილი იყო მიზეზი საბჭოთა კავშირის გამოს დაიშალა მაგრამ ნუ ეს მოსაზრება რომ აი ვთქვათ ხო იქ რეიგანის როლი ეკონომიკური დასუსტება საბჭოთა კავშირის და რომ ისი დაშლა გარდაუვარყო თქვენ მონაწილე იყავით ამ პროცესების მასში ხელისუფლებაში იყავით გორბაჩოვს ხდებოდით მოსკოვში, მთელ ამ პროცესებში მონაწილეობდით. ბატონო და შესაბამისად რა დაშალა მაშინ საბჭოთა კავშირი? მოდით ივანე პავლემი, პაპმა თქვა კარგად, კოლონელი იყო და თქვენო ხელისუფლება მისმა დანიშნავს ხელშორის პაპად არჩევებს სერიოზული გავლენა იქონია. მოდი იმით დავიწყოთ, რომ მან შეიყვანა ჩვენი როლი რა იყო ამ ყველაფერში? უწმინდესი ეკლესიათა მსოფლიო საბჭოში და როცა აირჩიეს მე რა აქ იყო ახლა ვინც ვიცოდით მე არ უსმენდი ხმებს ისეაც ვიცოდი რა ხდებოდა და აღდგომა მიულოცა მსოფლიოს ერთი 10 ენაზე და მეხუთე თუ მეექვსე ქართულად ქრისტე ადგა ახლა ჩვენთვის რა იყო ხო აი აპს აპმა იცის რომ ვარსებობთ და ქრისტე აღდგას გვეუბნება აი ესეთი რამე 14 აპრილი უკვე იყო პრელუდია ამის ენაზე გამოსვლა ეს იყო საბჭოთა პირველი შვიდობიანი და გამარჯვებული მანიფესტაცია პირველი და მაშინ მე მივხვდი რომ მილიცია გვატარებდა მილიციელები დააყენეს კორდონები და გვატარებდნენ მილიციელები როგორც 9 აპრილს მე მოიქცნენ ვაჟკაცურად როგორ არის დაშლის ფაქტორი დაშლა შინაგანი წინააღმდეგობა იყო თორე რეიგანს ვესაუბრე 91-ში შეერთებულ შტატებში ვიყავი ვაშინგტონში დიდხანს დავყავი ხა მაშინ ჩვენ დიდი პიარის შტატები არ ვიყავით რომ გაგვეშოქებინა ესა და აი იგივე ბაიდენს ამა სენატორი იყო ხდებოდით და უმრავლესობას ასეთ პოზიცია ჰქონდა რომ რადგან გორბაჩოვი გვემორჩილება რატომ დაიშალოს ხო და 15-ს რა და ბოლომდე არა თორე აი კიევში მამათუშმა თქვა რომ საბჭოთა კავშირი უნდა დარჩე და ამაზე ბევრი განაცხადა და ზვიადმა საჯარო განცხადება გააკეთა და ივანას მერე უპასუხა ანუ ეს ახლა რომ ამერიკას არ უნდა და დაშლილიყო საბჭოთა კავშირი ამერიკა არ უნდა თუ მიიყვანდა ამ ზომამდე რომ ზედაფენი ეს ზემოდან რევოლუცია მოხდებოდა და საბჭოთა ზედაფენა ხელმძღვანელობა ხო რა პრინციპში დაექვემდებარებოდა მას
და ამათ კიდე ოღონ შეენარჩუნებინათ ძალაუფლება და უკვე აღარ უძლებდნენ გამალებულ იარაღს ეკონომიკურად შეიარაღებას და ოღონ ეს შეეჩერებინათ და თავი შეენარჩუნებინათ პოლიტიკა ეგ იყო იმათაც აწყობდათ მაგრამ იქ ბალტელები და ჩვენ ძირითადად ის სამი და ჩვენ ავიღეთ და შიდა პროცესი ბჟეზინსკი ამბობდა ჯერ კიდე 70-იან წლებში მე შევხვდი და უთხარი რომ გაზეთებს ლანძღავდნენ საბჭოთა პრესაში მეთქი გაზეთებიდან ჭრიდი ციტატებს მეთქი და ეს ემონდა ძალიან ძალიან ჭკვიანი კაცი იყო რომ დაშლის ნაციონალიზმი საბჭოთებში ეკონომიკური პრობლემებს ანუ ამერიკას უნდოდა რომ რადგან გორბაჩოვმა ბევრი რამე დართო მოიქ აღმოსავლეთ ევროპა ბერლინი ასე შემდეგ მოდი ბოლომდე არ მივაწვეთ ხო ეს პოლიტიკა ქონდა იცი რა მარტივად მითხრა ერთი არ მინდა ცივი სიტყვები ვთქვა სენატორი იყო იცი რა დედამიწის მეექვსედის ერთი კაცი მართავს რომელიც ჩვენ ვიჯერებსო და სადგზივე 15-ეს კიდე რომ დაიშლებითო და 15 საათში ხო ბალტისპირეთს მაინც ლობირებდნენ გამოყოფას მე მგონი ჩვენ გვდოვებდნენ დანარჩენებს არა ბალტელებს არც კი ცნობდნენ საბჭოთა შემოქმედებას არც უცნიათ კი ბატონო და იქ საელჩოები იყო რომ ჩავედი ვაშინგტონში მათი კი ბატონო მაგრამ როგორ იყო იცი ეს ცნობილი მალტის შეთანხმება შეთანხმდნენ სიტყვიერად აი პუტინი რაზეც დაობს ახლა სიტყვიერად რომ სოციქვეყნებს აღმოსავლეთ ევროპას გაუშვებდნა და უკიდურეს შემთხვევაში ბალტიისპირეთს აი თუ ძალიან გავწავდებოდი ანუ ბალტიისპირეთზე მეტაკლებად თორე ნუ იქაც ნუ ვაჭრობდა და დანარჩენს ინარჩუნებდა მოკავშირე რესპუბლიკებს იმით არა რომ დამოუკიდებლები გამხდარიყვნენ მაგრამ ბოლოს იდეა იყო რომ მოკავშირეები გადაქცეულიყვნენ რაც იყვნენ სოციალისტურები ანუ ბანაკში რჩებოდნენ მიბმულები რუსეთზე ოღონდ იმის გავლენის სფეროში აი პუტინი ანუ პუტინი რასაც ამბობს მართალს ამბობს ხო არა რო ანუ დაგვპირდნენ რომ არ გაფართოვდებოდა ბატონო მაგრამ როგორ იყო იცი იმათი პასუხი მარტივია მე შევპირდი გორბაჩოვს და საბჭოთა კავშირს აღარც გორბაჩოვია აღარც საბჭოთა კავშირია შე გორბაჩოვს აგინებს საერთოდ ხო მემკვიდრეობითობა მარტო სამართალ მემკვიდრეა რუსეთი და სად არის საბჭოთა კავშირი ხო არ არის ეხლა სიტყვიერი შენ ამიტომ პუტინი გასვას რომ ხას უსვამდა მომის დაწყებამდე ეხლა კი ენა დააჭირა კბილები დააჭირა რომ ნახა თავიდან წერილობითი ის მინდაო გარანტია რომ არ გაფართოვდება წერილობითი არისო ეგ ეხლა სტალინი ჩერჩილი რუზველტი იმას წერილობითი არ ჭირდებოდა სხვა მასშტაბები იყო და მოდი ვთქვათ რომ იმპერიული აზროვნების ადამიანები იყო. ხა ჩერჩილი ბუნებრივია ბრიტანული იმპერიალიზმის და სტალინი კი იყო კომუნისტი, კი იყო თვითონ დაჩაგრული ხალხის შვილი, მაგრამ ცნობიერებით იმპერიაში გაიზარდა და იმ იმპერიის სათავეში მოექცა. მაგრამ იმდენად ძლიერი და გავლენიანი ლიდერები იყვნენ, თქვათ რუზველტიც, რომელიც სამწუხაროდ ალბათ იყო უკვე ძალიან და დაუთმო ევროპას სტალინს. ხო? და პოლონელებს ვერ უხსენებ რუზველტს დღესაც, ვერ უხსენებ მის სახელს. მათი პირობა მუშაობდა და მოდი ვაღიაროთ 45 წელი იმუშავა. ხო, ნუ მაგრამ ერე ანუ ეს როცა ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, რომ ამერიკა იმ მომენტში თანახმა იყო საბჭოთა კავშირის შენარჩუნებას. ანუ ის რომ ამერიკამ დაშალა, ნუ კი დიდი წვლილი შეიტანა რეიგანმა. დასუსტებას შემდეგ, მაგრამ ბოლოს ბუში იყო თანახმა საბჭოთა კავშირის შენარჩუნებული იყო. მაშინ რამ დაშალა? მაინც რატომ დაიშალა? თან ეს მოხდა იმ დროს, როცა ჩვენ თავი ომი იყო, ხო, მიიწებოდა. ომი იყო. ანუ რა მოხდა ეს ამბავს? მოდი დავსხდეთ და გავაგრძელოთ საუბარს. ლოს-ანჯელესში შევხვდი რეიგანს. ხო და რეიგანი შესანიშნავი ადამიანი იყო, აი, კეთილშობილი, პრინციპული, გულუბყვილობამდე წესიერი ადამიანი იყო, სხვა შორის. ხო და რო უთხარი, საიდან ხარო შენაო? ლოს-ანჯელესში გადავფრიდი და ავედით მე და ბატონი თამას გამყრიძე ვიყავით, შესანიშნავი მეცნიერი და მოღვაწე და from Georgia მე ვთქარი, ჩემი დაწერილი ინგლისურით. ის ისე მკაფიოდ ლაპარაკობდა, რომ ყველაფერი მესმოდა, ხო მსახიობი. I don't like Zenon. ხარ მევასებიან ეგენი. მივხვდი რომ ჯორჯიას გულისხმობდა თავისას. ამერიკის. არა, მე ვთქარი, აი Soviet Union და აა ხო, აი ნუ ბევრი მაინც ვერ გაიგო. აი შეხვდით მეთქი ჩვენს ახლა პრეზიდენტს თქვენ მოსკოვში. ზუიადი 98-ში შეხვდა, აქ პირველი გამოსვლა იყო, მაშინ ხო და აი დიდი მადლობელი ვართ მეთქი თქვენი რომ თქვენმა აი მოღვაწეობამ თავისუფლების განცდის შანსი მოგცა. პირდაპირ მეთქი გორბაჩოვიო, კარგი კაცია, ხო? და ხელი არ შეუშალოთ. იმდენი არ ქნათ, რომ დაამხონა.
ეს უკვე აღარ იყო პრეზიდენტი, მაგრამ ეს იყო პოზიცია მათი და აი ბუში საჯაროდ რასაც ამბობ დაადასტურა ეს. ახლა რამ დაშალა რა. კი ბატონო. ფაქტორი ბევრი იყო. საერთოდ ადამიანებს აი შეთქმულების თეორიები საიდან ჩდება? ჩდება ხო უცბად მოხდება ისეთი მოვლენა, რომელიც არც კი წარმოგედგინა მან. ხო მე წარმოგედგინა და ოცნებობდით ვიად და მერავი იბძოდნენ და მართლა ბევრი ადამიანი ხო საყოველთაო შინაგანი გზნობა კი იყო ეროვნული, მაგრამ ასე ხო დაჯერებით ხალ კამათი მომძიოდა, ხალხთან კამათობდი, ვენაზლებებოდი, რომ 2000 წლამდე ვერ მიატანს. მაგრამ ეს ჯამდება ხოლმე უცბად რაღაცა მოვლენები და მოდი აი პუტინმა რაც თქვა ლენინზე. სტალინი ამბობდა, რომ საბჭოთა კავშირი კი არ უნდა ყოფილიყო რუსეთშიც, უნდა შესულიყო ავტონომიებად. სწორედ ლოგიკური იყო. ახლა რა ტიპიც იყო, ხო? ლოგი რაციონალური კაცი იყო და ლენინი ოცნებობდა მსოფლიო რევოლუციაზე და არგუმენტი ჰქონდა ის, რომ აი ბრაზილია როგორ შემოვაო, თუ საბჭოთა კავშირი არ იქნება და თანასწორუფლებიანი და სუვერენული ქვეყნებიო, გერმანია როგორ შემოვაო, უნგრეთიო, იქაც იყო პატარ-პატარა აჯანყებები. და ახლა სტალინს ეძა თაღარო იმას გაუხურები ამ თემას. ჩაიდო იქ ეს ნაღმი. 90-ში რო დავდიოდი მოსკოვში 11-ში სეპარატიზმს ვერ გვაბრალებდნენ. მარტივი არგუმენტი თავიდანვე უთხარით. აგერ ასვენია თქვენი ველადი, ვინც თქვა, რომ ჩვენ ვართ თანასწორუფლებიანი, სუვერენული და გასვლის უფლებით. ვიყენებთ კონსტიტუციურ უფლებას საბჭოეთის, ხო? იმიტომ ამ ლენინზე კმილებში სისხლი გამოსდის, იგივე უკრაინასთან დაკავშირებით. მან ჩადო ეს. მაგრამ თუ მაგრამ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ გამოვაცხადეთ დამოუკიდებლობა, ხო, 91-ის 9 აპრილს 2 წელს მერე ამ ამბებიდან ჩვენ მაინც არავინ არ გვაღიარებდა, ხო? 25 დეკემბერს გვაღიარეს იმავე წელს მერე. ხო, 25 დეკემბრამდე. მაშინ ანუ სამ საბჭოთა კავშირი არ დაიშალა, ანუ ოფიცერ თვითონ არ გამოაცხადა ლიკვიდაცია საბჭოთა კავშირის, მანამდე მსოფლიო არ გვაღიარებდა. ეს დასავლეთი აი ეს რატომ მოხდა? რატომ მივიდა თვითონ საბჭოთა კავშირი აქამდე, რომ ლიკვიდაცია გამოიწვია? რა ხდებოდა იქ? აი ბელორუსში მოხდა, ხო, ეს როგორც მოხდა? ბალტელები და ჩვენ შევქმნით ატმოსფერო, როდესაც ხადი გახდა, რომ ვეღარა 9 აპრილმა რაკნა. ახლა ისტორიული მოვლენები იმ თარიღზე კი არ ჩერდება და იწება. ნიშანსვეტებია ხოლმე რა, გზის მაჩვენებლები, თორე ცხადი გახდა, რომ ჩვენ და ბალტელები მე რომ მოსკოვში არ მოვაწერთ. ვერ დაგვაკავებდა. ვერ არ გავჩერდებოდით. აგვირჩიეს ჩვენ, ხო? ანტიკომუნისტური, ნაციონალისტური თავისუფლების პროგრამით რომ და მივახციოთ. იქაც იგივე. იქ პარტიული არ იყო, სხვანაირი მაჟორიტარული არ ჩვენ. Ну, ай ორი ფლანგი ასეა. დასავლეთ უკრაინა ფეხზე იდგა. მოლდოვა უცბად გამო. აზერბაიჯანშიც ხო იყო? აზერბაიჯანში, ну, იქ ყარაბაღის გამო, მაგრამ ну, ჟლეტა იყო, კაცო, იქ 300-მდე ადამიანი და ხო ტანკები წრისეს ხალხი. ია 90-ის იანვარში. ხო, 90-ის იანვარში, აბა. აქ მიტინგი ქონდა მაშინ ჩვენ რა. კი ბატონო. 15-ის პარესპუბლიკებშიც იწყებოდა. ეს იყო ყველგან. შუა აზია როგორი იყო? ცი დადარაჯებული იყო, ნაზარბევი სულ მეკითხებოდა. ხენო რა, ჩვენ მეოთხარი ამგზიდან ჩვენ და ბალტელები არ გადა. იმათ მე დაასმეს მარტივად. რაც მეაქვს საბჭოთა კავშირის ნავთობი, გაზი, ოქრო, ბამბა, ხორბალი, ხო? ას ჩემი იქნება. იქ მარტივი ფაქტი ჩემი იქნება, იგივე უზბეკეთი, იგივე ყაზახეთი. ეს იქნება, მე ვიქნები ბატონ პატრონი სულთანი, კიდეც იყვნენ, სულთნები იყვნენ. ბატონო. იქ ამან მოგვიანებით იმუშავა, მაგრამ ყველაზე მთავარი აღმოჩნდა რუსეთი მე რა. ეხლა ნახე რუსები რა, არავინ ანალიზის დროს ამას არ აქცევს ყურადღებას. ამერი ყველაზე მაქსიმუმ თქვა მეტლოკმა, ელჩმა, ყოფილმა ამერიკაში წიგნი მაქვს მისი, რომ ელცინ გორბაჩოვის დაპირისპირებამ გადაწყვიტა. კი ბატონო, პერსონალური ჰქონდათ, მაგრამ ელცინი მოაჯდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, თემას. რუსეთი, საბჭოთა კავშირის არმია უკვე 2/3 ხდებოდა მუსლიმურ. მოსახლეობა მალე ნახევარი. ეს რუსეთის იმპერია აღარ იქნებოდა, ხო? ის კი არა, იდგა ნაზარბაევის მევესწრებოდი საიდუმლო თათბირი იყო ფედერაციის საბჭოს ერქვა, რომ ვიცე-პრეზიდენტი ნაზარბაევი მოითხოვეს იმათ, ჩვენ ამართ უკვე მომავალი ამ ქვეყნის. მაშინ ვიგზენი, რომ ეს პრობლემა დგას. ეს პირველი, მეორე, რუსეთი, ხო, გორბაჩოვმა და სახაროვს არაფერში არ უჯერებდა, ამაში დაუჯერა, რომ ავტონომიებიც უნდა მოკავშირეები გახდნენ. ჩვენთან ორი ავტონომი აჭარა არ ითვლება, ხო? იყო და რუსეთში რამდენი იყო ერთი ვიემ დათვა 20-მდე ახლები შექმნილი იყო. რუსეთი ქრებოდა უბრალოდ. იაკუტია ევროპის ხელაა. და მსოფლიოს ალმასების 60% აქვს. ხო? და თურქული მოდგმის ხალხია. ეს იყო მეორე ფაქტი. მესამე, რუსეთი თვლიდა და ნაწილობრივ სამართლიანად, რომ ის ინახავდა
ამ მოკავშირე რესპუბლიკებს. ასეც იყო, იმიტომ რომ მერე დაიწყეს ლაპარაკი თვითონ იმაზე შენახვაზე გადავიყვანა. თურმე შესაძლებელი ყოფილა, ხო? მეტნაკლები წარმატებით, მაგრამ ყველა და რუსეთი ოღონდ კი ყოლოდა, მიბმულიყავდა ეკონომიკურად ეს უნდა, მაგრამ რუსი ეხლა დღეს 20 ჯერ უკეთ ცხოვრობს. ვიდრე მაშინ და კიდევ უკმაყოფილოა, ეს კიდე ცალკე თემაა. ხო, ეს ფაქტორიც იყო. და პლუს იყო და საბჭოთა კავშირი რესურსები, ის რესურსები რუსეთის იყო. Да საბჭოთი იქცა საბჭოთა ხელმძღვანელობა რაღაცა ზე ნაციონალურ ჯგუფად, რომელიც აღარც რუსების ინტერესებს. ხო, რა იმპერიას როგორ შეელია? ვინა რუს ხო და როგორ შეელია ნაგერავართ. ხო? ანუ მაშინ მაინც იყო იდეა, რომ საბჭოში დაიშალა და რაღაც ახალი გაერთიანება უნდა შექმნილიყო დსთ, რომელიც საბჭოში პრაქტიკულად აღმოჩნდა, მაგრამ მაშინ როგორ ჩანს ამის დიდი იმედი ქონდა ბრიტანეთის თანამეგობრობას მიბაძეს ვითომ. მაგრამ იმას პირდაპირ ბრიტანეთის თანამეგობრობა ქვია და ის ხალხი ყვაყოფილია შეგმეთ ვინც არის. ამე დედოფალს ნახე როგორ იღებენ, მემკვიდრე უფლისწულს ხო როგორ ხდებიან ზარზე იმით არა. მათი იდეა როგორი იყო, ახლა ელცინი, ახლა საბჭოთის დაშლა ის გაყავდა ის პირველ პოზიციას. პირ მე თქვა ხო იცი, უფროსი ჩემზე მოთ აღარ არის. უფროსი კი იყო ამერიკა, მაგრამ უშუალო უფროსი არ ყავდა. ეს ხო ნომენკლატურის ხალხი იყო. უფროსი, უმცროსი, უფრო მე ჩემ ვიღაცის უფროსი ვარ, ჩემი უფროსი ვიღაცა არის და რას თავარია, აღმოჩნდა სრულიად უსუსური და უდღეური ეს ნომენკლატურა კრიზისულ ვითარებაში. მას აღარ ჰქონდა ძალა, აი გეკაჩეპეს მცდელობა. სხვათაშორის, ახლა ბევრი არ აქცევს ყურადღებას. განცხადებას ჩვენ და უკრაინა ვართ ნახსენები. ეს ომი ჩვენთან და უკრაინასთან იმის გაგრძელება. ჩვენ და უკრაინაზე იყო ყველაზე მეტად ყოველთვის გაბოროტებული. იმაცე რომ სლავი ხარ და ჩემი ხარ, ჩემი აკრაინა ხარ და შენ კიდე უკრაინა მაშინ რამდენად აქტიურობდა, იმიტომ რომ ხა ჩვენ ვთქვით რომ ბალტიისპირელები ვიცით რომ აქტიურობდნენ. ხო, იქაც შევარდნენ ტანკები, ჩვენთან 9 აპრილს შემოვარდნენ. იქაც დახოცეს ხალხი, გაცო. აზერბაიჯანში ვთქვით რომ იანვარში ვინიუსში და რიგაში 91 დახოცეს, გაცო. ზოგი რომ იძახის, აი ბალტიელები ისიშოთ განთავისუფლ. უკრაინაში ესეთი რამეები არის, ხო? მაგრამ ძალიან ეშმაკი კაცი იყო. თვითონ უკრაინა ესე მარტივად გამოძრა მას. მათი პრეზიდენტი, ბიჭო, ვერ უბედავდნენ. ელცინი უფრო ნიჭიერი ტიპი იყო უფრო და სხვაშორის თავისუფლების რამდენადმე მაინც მაღიარებელი, განსხვავებით პუტინისგან. არ იყო მარტო ტყუილები, გორბაჩოვი და ელცინი რომ დემოკრატიას აწევდნენ, ხო და როგორ იყო, იცი რომ უკრაინაზე შეხება ახლა 45 მილიონი კაცი, ხო? და ამასობაში კრავჩუკი ძალიან ეშმაკი კაცი იყო და მათ შეცდომა დაუშვეს რომ დასავლეთ უკრაინელი იყო კრავჩუკი. ივანო ფრანკოვსკელი იყო თუ არა ვცდები. და ლაპარაკსაც რომ უსმინო, აქცენტით ლაპარაკობს რა. და იმან ნელ-ნელა ნახა რომ განწყობა ესეთია, მინიმუმ ნახევარი მოსახლეობის და სხვები დაიბნენ. დაიბნა უშიშროება, კრიჩკოვი, იდიოტი. კგბ-ს სათავეში, აი იდიოტებს რო ნიშნავენ, ბაბკოვი პირველი მოადგილე, ვისაც ეხებოდა ესა, აქ იყო ჩამოსული, გაოგნებული ვიყავი ამ ზომის გონებას შეზღუდული ხალხი როგორი იყო. თუ ვინმეს ჩემი არჯერა, აგერ არის კრიჩკოვის მემუარები, ორი ტომი, რითი ხსნის ის საბჭოთის დაშლას? ცერეუ მოისყიდაო 600 კაციო მართველობაში. დღეს მის აი ეს დაასკვნა კგბ-ს უფროსმა. ზოგი არის კგბ-მ დაშალო. თუ დაშალოდა ეს კგბ-ის მაიორი რას მერჩეს, ერთი ვიცოდი მე და უკრაინას, ხო? უბრალოდ ახლა კგბ თვითონ მოქმედებას ნაჩვევი არ იყო, კომპარტია, ანუ ხელმძღვანელობა ქვეყნის. აი უკრაინაში რა ხდება? უკრაინაში არაფერი, გამოსვლები იყო, რუხი შექმნეს, ხო? არჩევნები მოითხოვეს, იქ რაღაც აირჩევნა და ამ კრავჩუკმა დაიჭერა ეს დროშა. მე რა პერსონალურმა ფაქტორმაც იმუშავა ნომენკლატურული ტიპები სინამდვილეში. აი ამ პრესისგან, ზემოდან, პოლიტბიურო დამსჯის, მომხსნის, ამისგან თავისუფლდებოდნენ. იქ ამანაც იმუშავა. უკრაინაში დაახლოებით 7 აზიასავით. უკრაინა ეხლა იხდის თავისუფლების საფასში. უკრაინას და სხვებს ჩვენგან განსხვავებით არ უთქვამთ ვარი ამ ახალ გაერთიანებას შესვლაზე, ხო? ლაპარაკები, ხო, გვიან უთხრეს უარი. დსთ-ზე უარა და სამოკავშირეოზეც კი ყველა თანახმა იყო. ბალტელები და ჩვენ გარდა. მერე სომეხი მოლდავა აყვანს. აა თავი დაიყო საუბარი რომ საბჭოთა კავშირი უნდა გადაკეთებულიყო სუვერენული რესპუბლიკების კავშირად. ხო. რა როცა ეს რეფერენდუმი ჩატარდა თებერვალში. რაც ნუ არ გამოვიდა და შემდეგ იყო უკვე დსთ-ზე, მაგრამ ჩვენ და ბალტიელები ვთქვით მხოლოდ ვარი დსთ-ზე, ხო? მეტი არ აქვს. მეტი არ აქვს. და ირაკლი კობახიძემ თქვა რომ აი სწორედ ეს დაგვიჯდა იმად რომ ჩვენ აქ მერე სამოქალაქო ომი მივიღეთ თბილისის ცენტრში. რამდენ დათახმებით კობახიძეს ამაში? სწორედ ხო, კი. დსთ. აი ეგ როგორ ვითარდებოდა? დსთ.
რო არ შევედი. ანუ ის შემოთვლა მართლა. რა თქმა უნდა, კაცო, დსთ-ში რომ არ შევედით, რუსეთის ჯარის საოკუპაციო საბჭოთა ჯარი გამოვაცხადეთ, ნუ ახლა ამბავი იყო, ხო? და ჩეჩნეთის ფარდაჭერა. აი ეს ფაქტორები იყო გადამწყვეტი იმაში, რაც აქ დატრიალდა. და აქ ისეთი კოლონა ყავდათ, მეხუთე კი არა, მეექვსე, მეშვიდე, მერვე, რომ ჯერ კიდე საბჭოთი იყო და მოაწყეს. როგორ მოაწყო რუსეთმა, არა გორბაჩოვმა. გორბაჩოვს ამის ძალა უკვე აღარ ჰქონდა რა. ხო და ვიმეორებ, ელცინი უფრო ენერგიული იყო, უფრო ალღოიანი. რა კომუნიკაცია იყო მანამდე, ანუ იყო ეს შემოთვლა დსთ-სთან დაკავშირებით. ურთიერთობა იყო ზვიას და ელცინ შესანიშნავი ურთიერთობა ჰქონდა. არა, არა, დსთ-ში შემოთვლასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, პირობა იყო წინ. მე ვერ მოვიტყუებ ახლა რა. ზვიადმა გამიშვა ქობულეთში, სისულელებს რო ლაპარაკობენ, აი დამაძალა წასვლა ქობულეთში. სულ ლაპარაკობდით ტელეფონით. და ბოლოს დამე აქრო სროლა რატო დავრეკე ასლანისგან, რა თქმა უნდა და მითხრა არ ჩამოხვიდეო, ცალცალკე უნდა იყოს პირველი და მეორე პირი. ხო და ჩამოვა მე უთხრა რაღაც დროს ეგეც ცალცალკეა იქცევა, არაო მითხრა და შენ ერთი ეს მითხარიო დსთ-ს მეუნებია თუ შეხვალო, თუ ეხლა რო ჩვენ წინააღმდეგ მომობენო აქ რუსთაველზე, იმაც მოსპობენო ოპოზიციას, რა სიტყვიო და მე ხო ვერ დავიბრალებ რო მე ვთხარი თქვენ ჩემი პოზიცია იცით, მანამდეც იყო ამაზე ლაპარაკი. მე ელცინს ველაპარაკე რომ თქვენი პოზიცია რა იყო? ელცინს ველაპარაკე რომ ჩვენ ვერ შემოვალთ და გვექნება განსაკუთრებული ურთიერთობა პრავოსლავნეი ბრატია. იდიოთ და ხელი ჩამომართვა. მაგრამ ელცინის გარემოცვამ თქვა რომ ხო ბალტელები კაი მთელი მსოფლიო ამას ხარს უჭერს და ელცინი ბალტელების გაშვები ეკურკურებოდა დასავლეთს, რომ აი მე ესე დემოკრატი ვარ, მაგრამ ჩვენ ასე არ გაგვიხილავდა ეს რუსეთი. ჩვენ ასე მარტივად არ გაგვიხილავდა. არა, რა თქმა უნდა. და ამიტომ იმა დაარწმუნეს, აი შახრა, აი მახრა, აი ბურბოლის ეს არამზადების ხროვა, რომ ეს ასეი თუ ასე დარჩენო, რაც გინდა განსაკუთრებული ურთიერთობაზე დავდეთ, შეთანხმებაო, რომ ეს ამბავი მაინც გამოვარო წასულანო. მე მაქვს ატლასი გამოცემული ინგლისში, სადაც ჩვენ და ბალტელები ვართ დსთ-ს გარეთ. ის ერთი წელი მოასწეს და დაბეჭდეს, შენახული მაქვს რა, რომ ვერა ის დაარქვეს დსთ, ხო? ხო, ანუ უნდა დათანხმებოდა განსაკუთრებით. მე ვთვლი რომ დათანხმებას აგი აზრი არ ქონდა, ხო? სხვაშორის პრობლემა ის იყო, რომ შევარნაძე. და გადაურჩებოდით იმ მომს არ გადავთ. არა, მაინც არა. იქ იმდენი პირობა იყო, ხო, იგივე საოკუპაციო ჯარის. კაი, თქვათ, არ მივიღებდით საოკუპაციო ჯარს. კაი, ჩეჩნეთს მხარს არ დაუჭერდით. და დამოუკიდებელი და თავისუფალი და ეროვნულად განწყობილი ხელისუფლებას აიტანდა ვინმე? სხვაშორის არა მარტო რუსეთი, არამედ დასავლეთ შეერთებულ შტატებშიც საკმაოდ თავმოწერათ უყურებდნენ ამ ამბავს. ის სწორედ მაგის გამო ამერიკის პრეზიდენტმა თქვა, რომ გამსახურდია დინების წინააღმდეგ მედის. ხო, და ვინ მიდიოდა გამოჩნდა, ხო? არა, მოდი მარტივად თქვათ. საბჭოთა კავშირი დაიშალა, ესე იგი ზვიადი ყოფილა მართალი და არაბუში. ანუ ზვიადი მიდიოდა, ზვიადი უბრალოდ დინების მიცურავდა, უსწრებდა. პრობლემა იყო ეს. მაგრამ მეორე მხრივ ერთხელ ვუთხარი, რომ იქნება ცოტა ხანდახან დავამოხრუჭოთ, მეტის მეც ხვალშვებით მეთქი და მიწა აკაკიო, როგორი ამბავია იცი, კაცმარისი ხვალრა იქნება. ჩვენ ისე შორს უნდა გავიდეთო, რომ მე თუ მოგვაწვევიანო, ვეღარ დაგვაბრუნო იმ მდგომარეობაშიო და ასეც მოხდა, მართალი გამოდგა ამ საქმეში. ეს იყო. მაგრამ აი კობახიძის ლოგიკა რა იყო? სადაშორის კობახიძის მამა მეორე მხარეს იყო, ხო? რა თქმა უნდა. ეგ არ უნდა დაგვავიწყდეს, მაგრამ კობახიძის ლოგიკა რა იყო? დსთ-ზე თავს იკლავდნენ თან, მაგრამ თვითონ რო ყოფილიყვნენ შევიდოთ. დსთ-ზე მე ჭანტურია შევარნაეს გადაუდგა და ოპერისპირდა. კი ბატონო. მაგრამ ამ პუჩის პუჩის დროს სადაც იყვნენ პარლამენტის კაცი. ხო, ანუ სხვა რას ვამბობ, იცი? კობახიძის ლოგიკა რაშია, რომ ანუ ჩვენ არ დავთანხმდით დსთ-ს და მივიღეთ ომი და უბედურგან გრევა აქ. მერე შევარნაძე რო ჩამოვიდა, რომ რატო ისე მოხდა, რომ ისიც არ დათანხმდა დსთ-ს და მივიღეთ ომი აფხაზეთში და მერე შევიდა. მერე სამხრეთ და ანუ რო დავანგრიეთ ქვეყანა აფხაზეთი დაუკარგეთ ასე შემდეგ, მერე მაინც მოგვიწია დსთ-ს. ანუ ეს ახლა ხო კობახიძის ლოგიკის გაგრძელება ეს არის, რომ ანუ საბოლოოდ მაინც მოგვიწია დსთ-ს შესვლა და ქემაინც არ დაგვენგრია ქვეყანაო. აი რაღაც ამ ლოგიკას ავითარებ და მე როგორც მივხვდი. დიახ, ასეთი ლოგიკა არა აქვს მარტო კობახიძეს, ძალიან ბევრს აქვს ობივატოს ეს ლოგიკა. მოდი ასე ვთქვა, თავის მოკავშირე შევარნაძეს მოკითხონ, ახლა რაღაც მოკითხავენ. შევარნაძე ამ პირობით გამოუშვა ელცინმა. ეს ცნობილი ამბავია, რომ დსთ-ში უნდა შევსულიყავით ჩვენ. რატო თქო არ შევარნაძე? იმიტომ რომ ჩამოვიდა ნახა, რომ განწყობა სხვანაირია და სხვა თამაში მოინდომა. თორე რო ეთქვა ხო, მას დაუჯდებოდა თანამდებობის ფასად, ის ასე თვლიდა, თორე სინამდვილეში მე რომ მკითხო, არც არავინ არ დაამხობდა ამის გულისთვის. კაი, ჩვენ აგერ კეჯის ღარო დადგა, ვინც ვიყავით წინაამდეგი, ისინი ვიქნებოდით ისევ. არა, მან როგორი ლოგიკაა, იცი რომ მოდი მე თვითონ ჩამოვიცნო ყულფს,
სანამ ჩავუმახრჩობენ რა. Да მოდი ახლა ესე ვქნათ. Ჩვენ რო ეს ამბავი არჩევნებში არ დავაცე გსაყვედურობდნენ რაცო წახვედით არჩევნები. არ მიგვიღწია არჩევნებისთვის. არ მოგვეგო არჩევნები, არ რეფერენდუმი გადამწყვეტი რაც. ეს ფიქრობ რომ თა გადამწყვეტი ამბავი იყო არჩევნებში კომუნისტების დამარცხება საქართველოს. და რეფერენდუმი. იმიტომ ხარ როგორია საბჭოთა კავშირის შენარჩუნება როცა ერთ-ერთ რესპუბლიკაში ანტიკომუნისტები. აი ანტიკომუნისტები. თავზე ხელაღებული ანტიკომუნისტები მოდიან. ეს არჩევნები არ მომხდარიყო შეიძლება კიდე სხვანაირადაც. მაგ არჩევნებს შეხარ აბსოლუტურად მართალი, მაგ არჩევნებისთვის ბრძოლა, იცი როგორ დავსხედით 9 აპრილის მერე ძრო გავიდა. იქაც ბაქო და ხო და ავდე კიდევ თქვი, მე აღმოჩნდა რომ თურმე ყველა ამჭყვაზე იყო მეგაობედე რო ეს იყო დოგმა რო რევნული მოძრაობა არჩევნებში არ მომიწევა. ხო, ნუ ეგ კიდე ხო. მე უთხარი ბანდო ზუიათ. Ну, ყველანი ვისხედით, მაგრამ ხოლ დაიღუპება 19. მე 1019. ჩვენ არ გავჩერდებით, ეს ხალხიც ასეა განწყობილი. ისინიც არ მოგვეშვებიან. იქნება წავიდეთ ამ არჩევნებზე, მოვიგოთ და ლეგიტიმურად დავსვათ საკითხი, ხო? მარტივი რა და ამ არჩევნების მისაღწევად ბრძოლა იყო თავ რკინიგზა გადაკეთესო და რატო გადავკეთეთ ერთი გაზეთში უნდა გამოქვეყნებული იყო კანონ პროექტი არც არჩევნო კანონის არ აქვეყნებდა გუმბარიზე დღესაც არ ვიცი რატო რა ეგონა ამით რა შეაჩერებდა და ბაკატინი ელაპარაკა ზვიაც იქ ვიყავით მე და ზვიად ხო და რო კითხა რატო თქვენო ინტელიგენტი კაცი ხართო თვითონ ეს ტიპი იყო საკმა არ გათმეწყოლებდა და ზვიად მე ვთქვა რა შეშე ინტელიგენტობა კანონს არ ასრულებსო კანონითო პროექტს რომ მიიღებს უზნეს საბჭო უნდა გამოქვეყნდეს და მე განხინიხილება და ძალაშნაშები შეუძლებელია მე ვთქვი. და აგერ გუმბარიძე აგერ თქვენო. გადმორეკვა 15 წუთში მართალი ყოფილა და ეგ პრობლემა მოხსნილია. 3 დღე იყო რა 4. ხო, რატო და ამას საბჭო გამოქვეყნდა, მაგრამ 10-ის ეპოსო და ამიტომ არჩევნები იყო გადამწყვეტი რა. მაგრამ ზედმა რაკნა. ესე არჩევნ ჩვენ შეგვიბა ლიტვამ არ რეფერენდუმი არ ჩაატარა პარლამენტმა გამოაცხადა. მაგრამ ზუიადმა თქვა რომ ისევ იმ ლოგიკით რომ აღარასოდეს დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ და ზუიადმა თანაზიარი გახადა მთელი ერი თავისუფლების მოპოვების რაც არისო 918 წელს და 3 წელიწადს გაგრძელდა ეხლა 31 წელია და 331 წელი კიდე როგავა იქნება დამოუკიდებელი კომახის ლოგიკა რა არის ხო ამ მომთან დაკავშირებით ახსენა ხო აი უკრაინაში რადგან ხარ ანუ ჩვენ თო გადავრჩებოდითო ამ და შევიდა დსთ-ში უკრაინა მაგრამ ბოლოს მაინც იცო ველეშაპი ბოლოს მაინც მოუწია ომი ხო რა თქმა უნდა იმიტომ სხვანაირად არ ხდება ეს თავისუფლება და მე ვიმეორებ არჩევანი მარტივია მონობა თავისუფალი ადამიანი თავისუფალი უნდა იყოს ამერიკის დეკლარაცია როგორც იწყება ხო ადამიანი იბადება და უნდა იყოს თავისუფალი უნდა ქონდეს ქონება და სწრაფვა ბედნიერებისკენ და დაცული უნდა იყოს ახლა თუ ასე ვართ ასე თუ არა დავს გაეროს დეკლარაცია და საერთოდ ადამიანი და ხალხი თავისუფალი უნდა იყოს აგერ არის უკრაინა დსთ-შიც იყო ყველგან იყო ყაზახეთი ნახე რუსმა რო ღმერთმან უქნას მოიგოს და ვერ მოიგებს ყაზახეთის ჩილო ტერიტორიების პრობლემა ნახე შენმე როგორ დასრულდება პუტინისტვის ეს ცუდა ძალიან და როგორც კი შევიდა წააგო მე რა კაცი რო იმას ვერ გაითვალისწინებ რო 45 მილიონი კაცი 600000 კვადრატულ კილომეტრზე ხო რომ თურმე ამ წლების მანძილზე ვისაც არ ქონდა იმასაც გაუჩნდა უკრაინული პატრიოტიზმი რუსული ხარკოვი რუსული მარიუპოლი გებძვის თავგანწირულად ამას რო არ გაითვალისწინებ იმას რო არ გაითვალისწინებ რომ შენი არმია მეორე მსოფლიო ომის ტაქტიკით ომობს და მოტივირებული არ არის არანაირად და კივხედა და პირუტყობაზეა გადასული ურდო ხარ და უბედურება პუტინი არ არის უბედურება ის ხალხია იცი 20% რომელიც წინააღმდეგია და ათასები რომლებიც გამოდიან მართლა გმირები არიან რუსეთში რო გამოდიხარ მაგრამ ურდუა მეთქი იქ არიან მონღოლებთან მონღოლებმა რა დაიპყრეს და გაქრენ ასიმილირებით და თვითონ ისევ დარჩენ ეხლა გამოდიან ძლივს შუა საუკუნეებიდან კი არა პირველ ყოფილი მდგომარეობიდან ვერ აითვისეს სხვისი კულტურა აა შენ ჩემზე უკეცხო რო შენ ჩემზე თავისუფალი ხარ ლოგიკა რა მეც ავაშენებ უკეთეს ცხოვრებას და თავს არა მე შენ დაგიყრობ შენც არ იყო ასეთ ხო და ამიტომ ეს საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების პოზიციას როგორ აფასებთ ამ ომთან და უკრაინასთან ხედავთ რომ არის რაღაც თითქოს დაპირისპირება არა მე თვითონ ის ბევრი ამ უსამართლოდ გუბრალდება საქართველოს რა ისე რა ინგლისის ბრიტანეთის დელეგაცია იყო და მივაქცია ყურადღებას ხა ბრიტანელები როგორი ხალხია ყველაფერს მიერთებული არიან ვორდინგის სიტყვიერი გაფორმების პრობლემა აქვთ. რო გეთქვა რომ იცით რა ჩვენ ამას ფიქრობთ, ეხლა საბჭოს მსჯელობთ, ვიანგარიშეთ ამბავი, ნუ რას დაუშავებთ.
და მიევერთებოდი თქვა პერსონალურ სანქციებს. რა რუტენბერგი, ფრიდმანი, უმაროვი, მორბოდენაკა თავშეცავ თუ რა შენი რა მიდიოდა და მე ვფიქრობ საბიზო რეჟიმი უნდა შემოგვეყო. ტურიზმი არ დაზიანდებოდა. ჩამოსვლელი თან შემოწმდებოდა. ჩამოსვლელი ჩამოვიდოდა. Уброд, ну, виза გამგვეხილა და მე ვფიქრობ და საერთოდ მოიხსნებოდა, თორე არც ახლა დიდი საკითხია. რატო ფიქრობთ, რომ უსამართლოა უკრაინის? უსამართლოა, იმიტომ რომ თვითონ სად იყვნენ? იგივე მისი ახლა დასავლელები ან თვითონ 2008-ში მე რა 2008-ში პრეზიდენტი ბათი აქ იყო. პრეზიდენტი კი, მეტი რა. Ну, ხა მეტი რა. მეტი რა, რა მინდა მეტი. დამთავრებული იყო ეს ამბავი. და რა, ვინმე რამე ხმა მოიღო? ვინმე რამე ხმა რა მოუღიათ? სააკაშვილი გიჟია და შეახოცეს ხელი. ეგ დასავლეთმა მიმართა. ხო, ევროპა. ევროპა. არც ამერიკას გამოუღია. კი ბატონო, უკრაინელი და პოლონელი მე კაჩინსკი დასაფასებელია და მართლა ქუჩაც უნდა იყოს და ძეგლიც. ხო, მაგრამ ეგ არი არის იმ ტიპის მხარდაჭერა მერებ რა. ის გააჩერა. ნუ მერე პარლამენტში მაგალითად რეზოლუცია ვერ მიიღეს უკრაინაში მახსოვს ჩვენი მხარდაჭერა. ვერ მიიღეს კაცო და საერთოდ. რაღაცები, მაგრამ ნუ ამ პრეზიდენტი აქ იყოს მაინც ბერშე შეტავდა. ჩვენები არ ჩასულა. აი, მაგალითად პაპუაშვილი დავებიან საწახვედიო თორე ჩავიდო და დარწმუნებულია. ხო, აი პაპუაშვილს გამოუგზავნეს მოწვევა. თქვენ ყოფილი პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ხართ. თქვენ რო დღეს ყოფილი ყავით, მაგას თავშეერ წახვიდოდი? ნუ მან კი არ წავიდოდი, ჩეჩნეთში ვაპირებდი, რომ მოვთენი სინის ზვიადმა მიცხრა ისაო ესეთი ამბავი იქნებაო რა, მაინც ამ თანამდებობის ამ ხელა პირი მეორე პირი ხარო, მითხრა და მეტის მეტიაო, თორე ჩვიზვიაზე მეტი თავგამოდებული მხარდამჭერი ჩეჩნებს არ ყავდ, მე რა არ წავიდოდიო? ხო და გამაჩერა ზვიადმა და რა თქმა უნდა ჩავიდოდი, კაცო. მითუმეტეს ბუჩა ეს არის ახლა. იცი რა, მოდი ესე ვთქვათ, ჰიტლერი ამაზე უარეს ვერ იზამდა ვერაფერს ახლა 2022 წელს. და პუტინი იზამდა იგივეს, რაც ჰიტლერმა ქნა 50-დან 55 წლამდე. აი ეს პირდაპირ ესია ეს. ეს არის ველურობა, ხო? ეგ არის ელემენტარული, რაცაც შეიძლება ამბობ. მინიმა მორალური მხარდაჭერა მნიშვნელობა აქვს დიდი. მართალს ამბობ, იუშენკო რო იყო, კაჩინსკის, ბალტელები, შესანიშნავი ხალხი, რომელიც ყოველთვის ხარს გვიჭერს. რა თქმა უნდა, უნდა ჩასულიყო. არაფერი ამის გამო რო რუსეთი მაინც გადარეულია და მაინც გაღლი. აჰა, პასუხი ჩვენ მოქმედებებზე. მეც ვამოფრებ, ბევრი რამე სწორი იყო, ხო? მაგრამ აი თქვათ კიდე უფრო მეტი დაუთმეთ და ცხინვალს წინათ ის რომ მოითხოვდა ეუნებოდნენ არაო და ეხლა ეუნებიან განვიხილავთო შემოერთების საკითხს. ესეთი დაფასება და მადლიერება იცის რუსეთმა. თორე იცი რა, რუსული ლიტერატურა და კულტურა და ისტორია ბარე ორმა რუსმა არის ის ჩემზე უკეთ, მაგრამ მოწდნენ ტოლსტოისაც, დოსტოევსკისაც, ყველაფერს, ჩეხოვსაც მოწდნენ იმას. სხვა არიან, ურდუ არიან, ველურები არიან, ამას არ შოლის არაფერი. და გააველურა კიდე უფრო ამან. მათი ტელესერიალები ნახე, მე ვევნერ დასავლელს უთხარი, შეეშვი დაზვერვას მეთქი. ტელესერიალები მათივე გადაღებული. ერთი მენტოვსკი ივოინია, სამი წესიერი კაცია და კაგებ, მილიცია, ყველა მათ ებრძვის. თვითონ პოლიციელები არიან. ნახე რა ხდება, დარნაბოიშიკებია სერიალი, უყურებ ხოლმე, რატო უყურებ? რუსეთს ყვეთენ, ხო ეს დარნაბოიშიკი, ცოტა ველურობა, ქურდობა, ბოზობა, ყაჩაღობა, ბანდიტიზმი, განუკითხაობა, ეს მათი ფილმებია. ასაკებია. სამწუხაროდ ჩვენი დრო მოიწურა, მადლობა დიდი გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მე ბევრი ადამიანია მადლიერი, რომ თქვენ თვითონ არხით ცდილობთ რაღაცა ობიექტურად, ვინმესკენ კი არა, ობიექტურად გააშუქოთ, არც კრიტიკას აკრებ და არც არაფერი და შენს განსაკუთრებით და ისიც რა ქვია გოგონას, ემა, ხო, ჯიგრები ხართ რა, იმიტომ რომ საჭირო ეს არის ახლა. თორე უკრაინსკენ ადამიანი თუ ხარ, უკრაინსკენ უნდა იყო, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მადლობა. მადლობთ თქვენ.